მეზობლები ბანდა, მოგესალმებით, როგორ ხართ? დღეს დაგიმრუდი Hello Neighbors ვიდეოთი და მოკლედ ვიცი დიდი ხანია, არც თუ ისე დიდი ხანია, უკვე აღარ დამიდია ვიდეო და მოკლედ ვაგრძელებთ დღეს Hello Neighbor-ის გადაღებას ისევ და ისევ და მოკლედ ხო ვიდეოს დალექვა არ დაგავწყდეთ, არხის გამოწერა, ზარის ღილაკის გააქტიურება. მე ვუწერ continue-ს და დავიწყოთ. ვაგრძელებთ იქიდან სადაც ნუ ხო დავასრულეთ წინა ვიდეო ბოლოს. და 313 ნახვა მოვაგროვეთ წინა ვიდეომ და რაღაც Hello Neighbor ხო უკვე ჩემ არხზე და აუცილებლად გაგრძელდება და პოზიტივი, პოზიტივი. და კარებიც უნდა გაიღო. და ეს გაბიძებთ ახლა ხელი არ დამიჭერია ვაფშე არაფრისთვის, ანუ კარების გაღებისთვის და თვითონ გაიღო. ნაის. ოკეი, რა ხდება? მე წუთი სენსიტივები შევამოწმოთ, რა გვაქვს? 50-ზე დავაყენე სავით ბოლოს ისე მახსოვს მე. რავი რა. აჰა. არა 50 არა, 40. ესეც ჩვენი ნეიბორი კარგა ხნის მერე ნეიბორის დაგვიბრუნდა რა თქმა უნდა. და მოიცა დავეწევ ახლა და ვიტყვი რომ დავიწყეთ უკვე მეორე შემდეგი ვიდეოს გადაღება და გამოჩნდება რა თქმა უნდა ჩვენი ნეიბორიც. ნეიბორ ბიჭო, რო ხარ ეი? მოგესალმები ხალხო. მოგესალმებით, მოგესალმებით, დღეს ნახავთ ჩემი და ცოტა TMG-ს ისევ და ისევ ახალ ვიდეოს. და მოკლედ ხო, დაალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. რა თქმა უნდა, ნეიბორ, შეტოვა ეს ყველაფერი და ვერ დამხურავ, ხო იცი, ვერ დამხურავ, ხო იცი დღეს. ვი ვერ დაგხურავ, ბიჭო, ეხლა გაჩუმდი. ჯერ მარტო წაიქეცი ამხელა კაცი, კაი ბიჭო რა. ჯერ მარტო ამხელა კაცი იქცევ. კაი ერთი რას მელაპარაკები. კაი ძმა. ჯერ მარტო გეკაიფები ვიდეოს დაწყებისთანავე. თან ხოძეც არა ვარ ბიჭო, რა გჭირს თო? ეგრევე არ ვარ, რა გინდა მერე? ხო, აი ის მინდა რომ კარგად მეყოლე. დაუ იმენა რონალდინიოს ფეხები მაქვს ბიჭო, იმენა რონალდო ვარ მე, ის ფეიკი კი არ არის. რომ შევებოდი შენი ხატრით, მაგრამ არ გაბემბები. ბიჭო, შენ ეხლა ამ ბოლო დროს ძალიან რა პასიურობ და ეხლა ისე მოგხვდება. მიწუთით. გავაღოთ ესენი. ოკეი, აქ რა ხდება? დავკეტეთ ეს კარი. ესე. ნეიბორი დარჩა იქ. სადაც უნდა იყოს. აჰა, ეს ყველაფერი თავის ადგილზეა. მეც რა ვთქვა, შრომომიტასა ვთქო ტიპი. ეგ არის, ეხლა წუთით მეგობრებო დაგიბრუნდებით ეხლა. დაგიბრუნდით მეგობრებო, როგორც ვთქვათ, ვაგრძელებთ ვიდეოს გადაღებას. ოკეი. და მოდი ეხლა მე ეწუთით აქ ცოტა არ იყოს და რაღაცნაირად არეული პონჩი ვარ, ხო იცი, ხო ხვდებით ხო და მე ვკეთებ ეს ყველაფერი და ეს პინჯარა გავანტვილოთ. რომელსაც ავაცელ. რა, აღარ ავაცელ. ეხლა ჩვენ გვჭირდება რა? რა და გეტყვით ეხლავე რაც. ვა ვა! კი მამა. კარგად იყავი? ოპ! ოკეი, რა ქნა?. ტიპი კრუგებზე დარბის. კაი ძმა. ნებორ? მე ცოდება ტიპი უბრალოდ. რადმო? ეს საცოდაო რა გინდოდა? მე ნეიბორ. აბა ჰეთ, აბა ჰოთ. რა მოვყავ? დალე. ოპ. ოკეი. რა ვქენით? მოკლედ ახლა რა უნდა ვქნათ ჩვენ აქ? მოკლედ რომ ვთქვა, აი წინა ვიდეოში მგონი აი ეგ ვიყავი კიდევ ასული, მოკლედ და ეხლა ნახეთ რა უნდა განახოთ თქვენ. ჩემო მეგობრებო. მოკლედ ერთ წუთით აი ეგ გადავხტეთ. და აი ამ ხეს. ეს გავზადეთ ჩვენ წინა ვიდეოში და მაგიტო არის ამხელა და აქ მაგიტომაც გაჩნდა. და თუ მოგეწონათ ჩვენი გაზრდილი ხე, კომენტარებში დაგვიწერეთ. და აი ეგ მინდა რომ დავხტე სადმე და აი ამ ხეში შეგვიძლია დავემალოთ. Neighbors. წინა ვიდეოში ჩემი what? ესეთი რაღაც. ეს ამეღო და ხო, უნდა ამეღო ის, რა ქვია. ანუ გეტყვით რაღაც ეხლა. ანუ ეგ კარტა უნდა ამეღო და გავეიარო სარდაფი და მოდი. ბევრი ვაღარ გავაჩუქოთ ასე რომ ვთქვათ. ცენზურის ბოდიშით. გავაღოთ. მაგრამ ვერ გავაღებ. გარეტოვი. მალე. დავაყარე, დავაყარე. ნეიბორი. გივიდა? არ იღება. დამერხა, დავიღუპე. ამოვასწარი. ერთ წუთი დაგიმურდებით. დაგიმურდით, მეორე როგორც ხედავთ, ვაგრძელებ ვიდეოს გადაღებას და მოკლედ ეგრევე უნდა გადავიდე. ეხლა აქედან. აი აქ ჩვენ და აი ეგ უნდა შევედეთ ისე რომ კამერამ არ დამაფიქსირო, მაგრამ ეს კარები დაკეტილი გვაქვს. ჩვენმა ნეიბორმა ზედმეტად აღარ გავიხუროს. ამისთვის საჭიროა ეს გოზდადივანი მოვშოროთ ჯერ თავიდან და ეს კამერები გავთიშოთ აი ასე. აი კი დაგვხდება, მაგრამ აქ იასწრებს. და ეს უნდა გავაღოთ. და უბრალოდ ცოტა ცოტა იყოს და ამ დღეებში გავცივდი მეგობრებო და მაგიტო ვარ ესე სურდუანი ეხლა ამ ვიდეოს ვარ ესე. და ხო რას ვამბობდი, ეხლა ეს დუშმანი ხო ავიღეთ აქედან. კიდე ავიღეთ აქედან. ეს ფიცარი. და გავიდეთ აქ და შევიდეთ ესე სარდაფში. და ეხლა გავალთ ყველა ძალით. ანუ რას გულისხმობ ყველა ძალით? ანუ ყველა სიტყვა ყველა ძალით. ანუ წინა ვიდეო ვისაც არ გაქვთ ნახი, გეცოდინებათ იმის წინა ვიდეო კიდე დაჟე, რომ ავიღე ყველა ძალა. აბსოლუტურად და მოკლედ ეხლა გავიდეთ. ამ ძალების დახმარებით და მოდი ეგრევე დავიწყოთ. ანუ სულით თან გასვლით და იმედი მაქვს გავალ. წესით უნდა გავიდე. ნახოთ აბა. და კი, როგორც ვახსენე, აი მიდის. აი ეგ არის და კედელში შევიდა რა თუ რავი რა ქნა არ ვიცი. ვერ დაგვინახა იმ სულმა და პირველივეზე გამოვედით ჩვენ და საბედნიეროდ. და მაშინ მეგობრებო, ადრე აი ერთ-ერთ ვიდეოში გამაწამა მაქვს თურმე, იმიტომ რომ ვერ გავდიოდი და მე თურმე რაღაც ძალა არ მქონდა აღებული თუ რავი რაღაცა იყო ეგეთი, არ მახსოვს და მაგის გამო ვერ გავედი და მოკლედ ანუ მაგ ყველაფრის მიხედვით მერე გამაწვალა და ხო, ეხლა მეგობრებო, როგორც ხედავთ, შევედით აქ და ნეიბორი რა შვა. გავხეთეთ. შეგვიძლია, მაგრამ ვერაფერს ხედავ. ნეიბორი არა ჩანს ყოველ შემთხვევაში. ოკეი, ეს დაველოდოთ აბა. მე არ ანგრევს ჩვენი ნეიბორი მეკარს და ესე უნდა წავიდეთ და ეს მომენტი ვისაც გახსოვთ მეგობრებო. ეს კარი როდესაც იყო დალუქული და ვერ გავედით. და იწყება არ დავიწყება. შევედით. მოკლედ წავედით. უნდა დავყუროთ დღეს ჩვენი Hello Neighbor-ი. ნუ ეს კარი საიდანაც შემოვედით. და ეხლა არის აი ეგ, აი ესეთი დერეფანი. რა, აი ნუ ესეთი სივრცე და აქ ჩვენი ნეიბორი როგორც ხედავთ, what the fuck, რა მხელა არის? ნუ კი ველოდი ამას, მაგრამ ანუ მაინც რა. ამ ვიდეო ცოტა ისეთი რომ გამომივიდეს დაძაბული, მაგას ვცდილობ მეგობრებო, ალბათ შემატყეთ კიდევაც. და ეს პერსონაჟი ვის გახსოვთ წინაზე რომ კარები გავიგოთ რაღაც ეგეთი რა და ბარო ძმა. დამარტყევა. აი ძმა, რას მილაპარაკები. ერთი ავიღოთ. მოიცა ორი უნდა ავიღო, იმიტომ რომ მერე იქ ზემოთაც დამჭირდება და ვეცდები ყველა ვარიანტში რომ ჩქარა გავიდე და ოკეი, აქედან ყველა ვარიანტში რა, ანუ ყველანაირად ძალიან ჩქარა გავიდე და ბევრი დრო არ დავხარჯოთ აი აქ გასვლაში და ძლივს როგორც იქნა გადმოვედით ეგ ფინალში და ეხლა ვესროლთ ეს ამას და მიწუდება. ეხლა უნდა ავაკითხოთ ჩვენს ტორს და ხო ჩვენი ქლაჩი გამოვიყენოთ, როდესაც ზემოდან ვარდებით და მე მაგი ახტომიდან, ანუ დამბულ ჯამპიდან ერთი ახტომა კიდე გაქვთ დამატებით დარჩენილი, შეგიძლია, ანუ შეგვიძლია ესე გადავრჩეთ, ანუ ყველას, აბსოლუტურად ყველას შეგვიძლია ეგრე რომ გადავრჩეთ. და გამოიყენეთ ხოლმე ეგ მეთოდი მეგობრებო, ვინც არ იცით აუცილებლად და ეგ განახებთ ეხლა რა მეთოდია თუ არ მოკვდებით ხო, მაგრამ მოკვდი უკვე. მოკლედ დავიდეთ აქა. ოხ, შენი გავედით აქ და გადავედით აი აქ. და აი ეხლა უნდა ავფრინდეთ აი ესე. გადავიდეთ აი აქ მერე და მივწვდი. შემდეგ აი ესე და აი ესე გადავიდეთ აი აქამდე. всё, ძალიან კარგი. თქვენ შეგახსენებთ მანამდე რომ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და მოკლედ რო არ დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდით მეგობრებო, როგორც გქონდათ, ვაგრძელებთ ამოვედი და შეთხოვით მეგობრებო, ყუთი გავისროლე და ფანჯარ უნდა ჩამტკნარიყო წესი და აი იქ შემოვარ და შეხედეთ. აი ეს ყუთი როდესაც მჭირდებოდა, მაშინ არ ჩატეხ. ეხლა მაგ დროს. კაი, არა უშავს. მოდი ეს დავაგდოთ დაბლა, იმიტომ რომ იმისთან არის იქაც. ერთ ქორგა, ერთი, ერთი, ერთი. გადავრჩით. მაგრამ რატომღაც არ გამოიყენა ორმაგი აღწვემა და არ ვიცი რატომ. ქოლგა, ქოლგა, მოდი, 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 აი ეს გამოვიღოთ აქედან. ქოლგა გვაქვს. ეხლა უნდა წავიდეთ, მაგრამ რაც შეიძლება მალე დავასპიდრანოთ, ასეც რომ ვთქვათ და ყველა ვარიანტში უნდა ესე ვქნათ. ანუ გვმნათ და ესე ავიდეთ აქ. შემდეგ მოდი გადავიდეთ აი ესე. ძალიან და და მიხედვით, კიდე მიხედვით. მოდი გავხტეთ აი აქ და აი აქ ესე წესით უნდა შემეძლოს გადარჩენა, მაგრამ ანუ არ ახტება, რატომღაც არ ახტება, აი აგე. მაგრამ რა ვიცი, მეგონი ანუ ჯამს რო არ წვები და ისე ხტები მაგიტომ. მაგიტომ კი არა, ეგრე გამოდის მერე და. ცდი აბა ეხლა რო ვარ და მე მაქვს მერე გამოვა მაინც და ფართი 6 ალბათ უეჭველი დაიდება. ალბათ კი არა, ყველა ვარიანტში შეიძლება არ დაიდოს, მაგრამ ვეცდები რომ ანუ დავდო მაინც თუ მოგეწონებათ კიდევ და ხელოვნებების ისტორია ისტორიის ვიდეო ვისაც გინდათ რომ გადავიღო დააკომენტარეთ და ხო ეხლა გამახსენია მეგობრებო მთელი ვიდეოს განმავლობაში უნდა მეთქვა და დამავიწყდა სულ. მოკლედ 150 გამომწერზე თუ ავალ, ჩელენჯი გვაქვს ასეთი. მოკლედ მივიღებთ დანის სკინებს ერთ-ერთ თამაშის სახელად Stand for-ში და მოკლედ ძალიან მინდა მოიცოდეთ და ჩემმა მეგობარმა და მას ჩელენჯა სკოლის დღეში და სკოლის დღეებში და მოკლედ რავი ყველა მეხადავება რო იცოდეთ YouTube-თან დაკავშირებით და YouTube და ყველა იმაზე იძახის რომ ანუ ვიდეოების ხალათით იღებო ბიჭო ხალათი აი ხადეო ჯერაო ესაო ისაო ხალათით რო ზიხარო და ჯერ რეალურად აი ეხლა მეგობრებო კამერა რო ჩავრთო აი დავამტკიცებ რომ არ ავზივარ კამერი ანუ ხალათით. შემიძლია ჩავრთო მაგრამ ანუ არ მინდა იმიტომ რომ ისეთ სიტუაციაშია რომ ეხლა ვერ ჩავრთო ყველანაირ ყველა ვარიანტში. და მოკლედ ისა კი არა ეგეთი ხალხი ნუ იქნებით ხო აი ეგეთი ადამიანები რომელიც ანუ ადამიანს აყენებს შეურაცხყოფას და ესეც რომ ვთქვათ კიდე ანუ იმის ნაკლებად რომ მოტივაცია მისცეს ან კიდე თურმე თავისი მეგობარია და იმ უნდა რომ მოტივაცია მისცეს არამე ეგეთი მაგის მაგივრად რომ გაამხნევოს. აი ეგეთი მეგობრები არ მევარსებიან ძმაო მე და პირადად ანუ კლასელიც და ძმაკაციც. და აი ეგა სრული სინამდვილე მეგობრებო და ეგეთი რაღაც გირჩევთ მე პირადად ცხოვრებაში რომ აი ჩემი პირადი აზრიდან გამომდინარე რომ არ გააკეთოთ არასდროს. აუ და მამეტ აქ რატო მოკვდი და წავედით აბა. კაი, ეხლა მაიმუნებს და ღადაობებს ჯობია რომ მოვეშვა. მე და არა თქვენ. ხოლო და მხოლოდ მე და აი ეგ ჩავიდეთ ისევ ამ ტოსტერში და ავფრინდეთ ესე ზემოთ, ესე უნდა ავიდეთ შემდგომში, არა, შემდეგში და გადავხდეთ შემდგომ, აი აქ უკვე ამ შემთხვევაში შემდგომ. ავხდეთ აი აქამდე ჩვენი ძალების და მიხედვით. შემდეგ აი ესე ორმაგი ახტომაც მივაყოლოთ, რომელიც არაფერში არ გეხმარება. ერთი ბეწო ახტომასთან ერთად თუ ორივე ახტომას, ანუ დამბლ ჯამპი, ანუ არ გამოიყენე პირდაპირ დიდი ნახტომით. და აი აქ ავიდეთ და ეგ არის. ეხლა იმედი მაქვს ესეც კედელში არ გაივლის. კიდევ კაი. წავედით, დრო არ ვიკველევ, დავაჯდეთ ნეიბორის სახლს ზურგზე, ანუ ზურგს საშინა ისე ვთქვათ და აი აქეთ. აი აქეთ კი უნდა დავგაზო, როგორც მახსოვს, არა, აქეთ. უკრაცრავად. მადლობა. ვინც კომენტარებში ჯანმრთელობა ან გაზრდა დამიწერა. და კიდე ერთხელ კიდე ვინც დამიწერა. ძალიან დიდი მადლობა. და ეგ არის და წავედით ახლა მივიდეთ აი აქ ესე გადავიდეთ. მე მგონი ცოტა არ იყოს, კი არა, მაგარი საინტერესო ვიდეოც გამოდის, მე რომ მკითხოთ და შევადაროთ ეს ყველა აზრი და ვაიმე! ხო არ მეკა იფებით. ყველაზე ცუდი რაღაცა ეხლა რაც კი დამემართა აი ამ მომენტში. და ტოსტერში მაინც ვერ ჩავედი. ახ. აი დავეშვი და ანუ არ გავაღე კარები თავის დროზე, იმიტომ რომ მე მგონა კარგად ვიჯექი უკვე და ანუ რეალურად კარგად კი არ ვიჯექი, უფრო სწორად არ ვჯდომილი ვარ კარგად და მაგიტომაც გადმოვარდი ეხლა ნეიბორის ზურგიდან, როდესაც გამოძრავდა. აი არა უშავს, არა უშავს. წავიდე. და წავედით. თქვენ შეგახსენებთ აქამდე ალბათ კი დაალაიქებდით უკვე ვიდეოს და გამოიწერდით არხს. და ხო 150 გამოწერაზე წავიდეთ. Please, აუბობღდეთ როგორღაც, აუბობღდეთ. 147-დან კი არა 147 რაღა იყო და 47 გამომწერი რომ მომნატოს ამ ვიდეოდან, ჩათვალეთ ეს არის ჯექპოტი ხალხო, ანუ ჩვენი რეკორდი ვიდეოებში. რაც კი რეკორდი ქონია და დროს დავუშვი. ვსპამოთ, სპამერ. მეცადე უკანა დავაზადე ნინო მალე არ ახვიდე ბოლომდე. დაზადნი. იგა. უე, რამდენად ჩქარა დაეშვა, უყურეთ. ხედავთ, იმენა ლიფტაძე შვილია რა. გელაყურეთ? ოპა! ისევ, კაი დაგიბრუნდებით რო ავალ რა. დაგიბრუნდით მეგობრებო, როგორც ხედავთ, ამოვედით და ეს ყუთი წამოვიყოლე წეღან იქიდან და წამოვედი ისე და წავედი ახლა პირდაპირ, მოდი ეხლა ხელახლა დავეშვათ ნეიბორის სახლის ზურგსაშინა. ზურგსაშინა რა? ზურგს შინა. ანუ ასე შევთქვათ რა. მე კიდე შევარქვათ. და აუ, გეხვეწები, ეხლა არ ჩამოვარდე ოღონდაც. ეხლა. მიდი, გთხოვ, აი ძალიან გთხოვ. ეხლა ხო არაფერს არ ვეთები, არ. წეღან აი ზურგზე ვიყავი და რაღაცნაირად ანუ ჩამოვარდი, რაღაც მომივიდა ეგეთი. არა, აზრი არა, აქ აზრი არა. მოდი ახლიდან წავიდეთ რა, ანუ ახლიდან მოვიდეთ. რომ აზრი არა აქვს, ვიცი. ყველა ვარიანტში არანაირი აზრი არა აქვს, რამდენადაც არ უნდა ვეწვალო და ვიწვალო. და მოდი კიდე ერთხელ დაგიბრუნდებით ხელახლა რა, რო ავალ. დაგიბრუნდით მეგობრებო კიდე ერთხელ როგორც ხედავთ და ეხლა კიდე ერთხელ ამოვედი. და ეხლა აი ცადე ავხტეთ აი აქა და რომელ მხარეს უნდა წავიდეთ. აი ესე უნდა წავიდეთ და აი ესე წავედით. და აი ეხლა ამჯერად უნდა წავიდეთ ყველა ვარიანტში კარგად აი ესე ცოტათი მაინც რომ მივიდე ჩვენი ნეიბორის ზურგამდე და ეხა წესით ეხლა უკვე ეხლა რა იყო ეხლა უნდა მივიდეთ წესით სულ უპრობლემოდ და მოკლედ როგორც კი შევალთ ეგრევე ამ ვიდეოს დავასრულებ, იმიტომ რომ ძალიან დიდხნიანი გამოდის და ეხლა ეგეთი დიდხნიანიც რომ გამომივიდეს ეხლა დღეს არ მინდა, იმიტომ რომ ანუ 30 წუთიან ვიდეოს კი გადავიღებდით, დავდებდი არც ყველაფერი ეგრე, მაგრამ ანუ ცოტა არ იყოს მეზარება და არ მინდა რომ ვიწვალო და იწვალო თქვენც და ვაიმე შედი. всё. შევედით. აბა ჰე, აბა ხო, ალელუია ხალხნო. всё. და როგორც იქნა, ვეღირსა და მოკლედ ამ ვიდეოს აქ დავასრულებ, მოდი და დღესთვის სულ სხვა არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარისღილა ის გააქტიურება და გპირდებით ხალხნო, გპირდებით რომ მალე დავიწყებ ისე ვიდეოების გადაღებას, რომ ისმოდეს ხოლმე ხმები სხვები ჩემი მეგობრების, ანუ ლუქსონასი, ლუკა ქართველის, შედოუსი, ანუ შედოუსი, ნიკ ბეიქერის და ყველასი ვაფშე აბსოლუტურად ვინც კი იქნება ჩვენი ვიდეოებში და გადავიღებ ხოლმე ხმებითაც ვიდეოებს და ვეცდები კარგად გადავიღო. ბაი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, ეს ვიდეო გამიყვანოთ 100 ლაიქზე.